ქართული ოცნება საარჩევნო კამპანიას გურიაში გააგრძელებს. მშვიდობიანი აქცია 17 ივნისს 19 საათზე ოზურგეთის თეატრის წინ გაიმართება. შესაბამისი მიმართვა კოალიციიდან ადგილობრივ მერიაში უკვე შევიდა. თბილისისა და ქუთაისის შემდეგ ეს იქნება უკვე მესამე აქცია, რომელსაც ქართული ოცნება წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში ჩაატარებს. ორი სამი ადგილი, სადაც შეიძლებოდა აქციის ჩატარება. საბოლოო ჯამში აქცია ტარდება 17-ში, 7 საათზე, ალექსანდრე წურწუმიას სახელობის თეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე.